სოფელი ბუკიციხის მოსახლეობა ამ ხეობას ოდითგან იყენებდა წისქვილების სასამუშაოდ. შემდეგ 90-იანებში, როცა სიტუაცია აირია, მოხდა ამ ტერიტორიის დაკაფვა, გადავწყვიტეთ, შეგვეტანა GIZ-ის კონკურსში პროექტი ჩვენი ხელებით. გათვალისწინებული იყო წისქვილის აღდგენა, საცეცხლე ადგილების მოწყობა, ასევე საპიკნიკე, მოსასვენებელი ადგილების. ჩვენი კონტრიბუცია იყო ხეების დარგვა, რადგან თავიდან აგვერიდებინა ეროზიული ქანები. აირგო 1200 ძირი დაფნა, სადაც 150 ძირამდე ნაძვი, ასევე კაკლები და სხვა მრავალი ხეხილი. დავაყენეთ ბიოტუალეტები, დავდგით სანაგვეურნები, მოსასვენებელი ადგილების კამერები მაგიდები, რომ ადამიანებმა ზაფხულში შეძლონ ამოსვლა, დაისვენონ მდინარეში, უდანაონ. ასევე მოხდა მდინარის კალაპოტის ბუნებრივი ნაგავსაყრელიდან გაწმენდა, გაიკვალა ნიკი, რომელიც მიყვება მდინარეულ პირას თავისათავამდე. ასევე დაყენდა სათოთოვო ვიდეოკამერები, რადგან პრევენცია მოვახდინოთ შემდეგი დანაგვიანების. როცა სოფელში შემოვიდნენ და დააპირდნენ, რომ გაკეთებულიყო ასეთი რამ ნამდვილად თითოეული სოფლის მაცხოვრებელი მიესალმება, რომ წამოვიდა ახალი ნარგავები, თავისთავად ახალის დაერგო და სულ სხვა სახე და სულ სხვა ელფერი მიეცა ამ ხეობას და ამ ადგილს. სოფლის მაცხოვრებლებისთვის თუ ტურისტებისთვის, როცა შევუვლიდნენ სოფელში, ამოვლენ და ათვალიერებენ, დროს გაატარებენ ამ შესანიშნავ ბუნებაში და ხეობაში. ახალგაზრდები მოხარული ვართ ამ ფაქტით, რომ სოფელში კეთდება ესეთი პროგრამები. დავასუფთავეთ გარემო, დაურგეთ ხეები, აღვადგინეთ ძველი წისქვილი, ასევე დასაჯდომი სივრცეები. ეს ყოველივე სამომავლოდ კარგი იქნება ჩვენი სოფლისთვის, ჩვენი სოფლის სახელისთვის. აღნიშნული ტერიტორია დიდი ხნის განმავლობაში მოკლებული იყო ზრუნვას, რის ნათელი მაგალითიც არის მიტოვებული შენობა ნაგებობები აქ. შესაძლებელია უფრო მეტად ტურისტული გახდეს და ტურისტებისთვის უფრო მიმზიდველი გახდეს ჩვენი სოფელი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ადგილობრივი კულტურისთვის არის დამახასიათებელი და ეგზოტიკურია ამ შემთხვევაში უცხოელებისთვის. ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც ჩვენი მეგობარი ევროპა გვეხმარება იმაში, რომ უფრო მარტივი გახდეს ადამიანებისთვის ცხოვრება სოფლებში, სოფლები არ დაიცალოს და მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენ ძველ ტრადიციებს ამით უფრო მეტად ვფრთხილდებით და ვინარჩუნებთ ამ ყველაფერს.